officials in Davos. Schweizaris Kalak Davosში მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი მიმდინარეობს. ფორუმზე შეკრებილი ლიდერების მსჯელობის მთავარი თემა ეკონომიკური კრიზისის დასაძლევად ბანკების რეგულირების გაძლიერება. მსოფლიოს ბიზნესის ლიდერები დასავლეთის მთავრობებს აფრთხილებენ, რომ ფინანსურ ინდუსტრიაზე დარტყმა ეკონომიკის აღდგენას შეაფერხებს. ფორუმზე სიტყვით გამოვიდა საფრანგეთის პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზიც, რომელმაც შეკრებილებს საბანკო სისტემისა და წესების შეცვლისკენ მოუწოდა. საბანკო წესების შეცვლა არ წარმოადგენს მხოლოდ ტექნიკურ საკითხს, ეს არ არის მარტო ექსპერტების საქმე. Თუ არ შეცვალეთ მიდგომა, ჩვენს კაპიტალისტურ მოდელს მომავალი არ ექნება. ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ ეკონომიკა ადამიანების კეთილდღეობისაკენ იყოს მიმართული, განაცხადა ნიკოლა სარკოზი. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი 27 იანვარს გაიხსნა და 5 დღეს გასტანს.